მადლობა მინდა გადავხადო USAID-ს პროექტის დაფინანსებისთვის. Профессиули განათლების ხელშეწყობისთვის. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროექტი განხორციელდება მარნეულში, რომელიც ჯანდაცვის სექტორის განვითარებას ემსახურება. Პროექტის ფარგლებში USAID-თან თანამშრომლობის ნაწილში გაფორმდა მემორანდუმი, სადაც საქართველოში სხვადასხვა ლოკაციაზე გაიხსნება სასწავლო ცენტრები, სადაც მოხდება ექთნების გადამზადება, მოხდება ახალი გამოცდილების საერთაშორისო სტანდარტების გაზიარება, ხარისხის უფრო მეტად ამაღლება, რაც ასევე საშუალებას გააჩენს სექტორში უფრო ხარისხის ფონზე ბუნებრივია შესაბამისი ანაზღაურებების ზრდა, შესაბამისი დასაქმების ახალი შესაძლებლობების გაჩენა და ასე შემდეგ.